მაგრამ როგორც ზრდის ვიცი, რენის სატელეფონო გამგებელი. ხაზზეა კი ნამდვილად. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ და გილოცავთ ახალ წელს. ეს გილოცავთ მე დაამდგარ 2015 წელს ახალ წელს და ამდენ ქრისტეშობას ბედნიერებას ვიწვევ. ჯანმრთელობას იკეთებ ბევრ სიხარულს და წარმატებას. და ბატონზაზე გადავიდეთ პირდაპირ იმ აქციაზე, რომელიც თქვენმა გამგეობამ და კომპანია M-Medi 22, როგორც ვიცი, მიიღო მონაწილეობა. რას გულისხმობს, რის მიხედვით, ანუ როგორ მოხდნენ ბავშვები თქვენამდე, 29 ბავშვი როგორ შეერჩიეთ, იმიტომ რომ ბევრი სოციალურად დაუცველი ბავშვია, მხოლოდ თქვენ უბას გვიამბეთ. მადლობაში ამ თემით დაინტერესებით ისე გადაგ ჩემს მოვლენები არ ყოფილა ის პოზიტიური გამოხმაურება, რომელიც მოყვა აი ამ აქციად, მაგრამ საერთოდ ამ ხოლმე აქციას ამას ვერ დავაკავებ, ეს არ არის ერთჯერადი, ეს ამას ეკნევა უფრო კამპანიური ხასიათი, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჯერ კიდე ჩვენ ქვეყანაში შედიან ადამიანები, ოჯახები, რომელთაც რომლებიც საჭიროებენ აი ეს ტიპის მხარდაჭერას და დახმარებას. ჩვენ კლინიკა M-Medi 22-დან ერთად, რომელიც მდებარეობს ნაძალის რაიონში, ვიღეთ გადაწყვეტილება, რომ ოჯახებს სადაც იზრდებიან პატარები და რომელსაც არ აქვს შესაძლებლობა გამოიკვლიონ აი ამ ბავშვების ჯანმრთელობის მდგომარეობა, შეუქმნათ ისეთი გარემო პირობები, რომ მათ ყოველ საფასურის გარეშე პულსი, ასე ვთქვათ, ხელი ედოთ სავენტი შვილების ჯანმრთელობის პულსზე, ასე ვთქვათ. ამიტომ ეს ჩვენ დავიწყეთ რამდენიმე დღის წინ, 39 ბავშვი ხანძარზეც იქნა გამოკვლეული, თითქმის ყველა პროფილის ექიმის მიერ. შესაბამისად შედეგები აი ამ გამოკვლევების დადგა, ნაწილს აი ამ ბავშვების ესაჭიროება შემდგომში კიდე ასე ვთქვათ უფრო მეტი ხარჯი იქნება ეს მედიკამენტები ჩარევა იქნება ეს კონკრეტული ანუ თქვენ ბოლომდე მიყვებით მათი ჯანმრთელობის მდგომარეობას და ბოლომდე გააკონტროლებთ ასე ვთქვათ რაღაც ხდება იმიტომ რომ ეს არ არის რაღაცა ინახა ახალწულო თუ ახალწულო ეკულცობა რომ ხო დაგეჭავთ არა ეს რა ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან კარგი რამდენი რამდენ ბავშვს დაჭირდება მომავალშიც ანუ კურნელობა ანუ ასე ვთქვათ 59-დან რამდენ ბავშვს დაჭირდება აქედან 18 ბავშვს ესაჭიროება სხვადასხვა ტიპის განსაკუთრებული სირთულე და ადვილად დაიმე განსაკუთრებული სირთულე არ მოაჩნდა თუმცა ის რომ ეს რაღაც სირთულე არ დადგეს აუცილებელია ახლავე ჩარევა ამიტომ ბატონ ზაზა, მე მაინტერესებს ეს ბავშვები მხოლოდ ნაძალადევის რაიონში მცხოვრები სოციალურად დაუცველი ბავშვები და ამ ეს მეთოდი შეიძლება რომ სხვა უბნებზეც გავრცელდეს. სხვა გამგეობები სხვა არაპირებენ ამ ინიციატივის თქვენგან გადმობარებას. საერთოდ იმაში გახვალთ, საერთოდ იმაში გახვალთ რომ ეს დიახ ეხება ნაძალადევის რაიონს, საკმაოდ დიდი რაიონია და ახლობით 230,000 ადამიანი ცხოვრობს ჩვენს რაიონში და კლინიკაც რომელმაც ეს კეთილი ნება გამოავლინა არის ჩვენს რაიონში და ჩვენ დავიწყეთ ეს პროცესი, გარწმუნებული ვარ ამას სხვა რაიონებშიც მოყვება ჯურეტიპის გაგრძელება ადგილობრივი სამედიცინო კლინიკებთან თანამშრომლობით, თუმცა ამ ეტაპზე რა თქმა უნდა ეხებათ ნაძალადევის რაიონში მცხოვრებ მოსახლეობას, ოჯახებს, ბავშვებს და კიდევ რომ მინდა სხვა და დავასრულო წინადადება რომ ჩვენ ყველა ეტაპზე საჭიროების მიხედვით გავაგრძელებთ აი ამ ოჯახების მხარდაჭერას. ხადია იქნება ისეთი შემთხვევები, როდესაც არ ეყოფა მხოლოდ ჩვენი ფინანსური რესურსი და ბიუჯეტი და ასე დროს ალბათ სხვა ორგანიზაციების ჩარტა იქნება აუცილებელი, მაგრამ ეს არის მხოლოდ ერთი ეტაპი, სამოკლევა პირველი ამოცანა მიზანი იქნება რომ ბავშვები იყვნენ ჯანმრთელები. ხადი ამის ჩვენ ყველა შეიძლება გამოვიდეს. ბატონ ზაზა, რეალურად სოციალურად დაუცველი ბავშვები ზოგადად მე როგორც ვიცი, საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა და საყოველთაო დაზღვევა, სახელმწიფო დაზღვევა ყველა ადამიანზე ვრცელდება, ვინც საქართველოს მოქალაქეა. უმცროზეც, უფროზეც, სხვადასხვა პროცენტული, ანუ ადასხაურებადი რაღაცა პროცედურებით. და ამ შემთხვევაში ამ ბავშვებზე არ ვრცელდებოდა ეს თუ დამატებით კიდევ საჭიროებდნენ რაღაცა ტიპის. და მე მეშია რომ კლინიკას აქვს ისეთი შესაძლებლობები M-Medi 22-ს, რომელიც ამ ეტაპზე არ აქვს კვადრინიებს. ეს არის პედიატრიული კლინიკა სპეციალიზირებული. აქვს როგორც გამოჯანსაღებელი, ისე ასე ვთქვათ, ამბულატორიული ნაწილი, საკმაოდ მაღალი დონის, ამიტომაც ჩვენ გამოვიყენებთ მათ შემოთავაზება და შესაძლებლობა და აი ესე ორგანიზებულად დავიწყეთ აი ამ ბავშვების ჯანმრთელობაზე ზრუნვა. რომ რა თქმა უნდა, ბუნებრივია არსებობს შეთავაზებები სახელმწიფო მხრიდან და ნებისმიერ შემთხვევაში ნებისმიერ დრო შეუძლია ამ შეთავაზების
მიღება და გამოყენება მოქალაქეს, მაგრამ საძიმილია დაუცვა იმ კლინიკის განსაკუთრებულობას და რა თქმა უნდა ამ შესაძლებლობა ჩვენ ხელიდან ვერ გაუშვებია. კი, რა თქმა უნდა, ანუ მე უბრალოდ დავაზუსტე. კი. დავაზუსტე, რომ იმ ბავშვ იმ ადამიანებს, რადგან აქვს სახელმწიფო დაზღვევა, სოციალურად აუცილებელი თუ არიან, თქვენ მაინც დაეხმარებით, ანუ ეს მინდოდა. რა თქმა უნდა, სახელმწიფო ზნეობრივია ამაზე, როგორც ჯანდაცვის მინისტრი, ესე მისი ქვეუწყებები აქტიურად ზრუნავენ, სხვა ადამიანებს ზნეობრივია ყველასთვის ამსურული აქვს, აქვს სახელმწიფოს მან ეს გარანტია და მხარდაჭერა და ისინი მიიღებენ, მაგრამ რა შეიძლება ამ კონკრეტულ შემთხვევაში სამზოგადოების რაიონში კლინიკის შესაძლებლობები იქნება გამოყენებული, რა შეიძლება კითხვა ყოველდღე როგორ შევარჩიეთ, ჩვენ ძალიან აქტიური კომუნიკაცია გვაქვს ნაბიოლოგების მოსახლეობასთან, თითქმის ყოველდღიურ რეჟიმს და არა მხოლოდ შაბათობით, ოდესაც მიღების დღეები გვაქვს, ამიტომ ეს ბაზა ფორმირებული ჰქონდა და ამ ბაზიდან იქნა შერჩეული სწორედ ეს ბავშვები. ამ 19-ის გარდა შემდეგ ეტაპზე გამოკვლეული იქნებიან სხვა, ასე ვთქვათ, ნაწილი ამ ბაზაში არსებული ადამიანები და გაგრძელდება იქამდე, სანამ ასე ვთქვათ